კიდევ გამარჯობათ ხალხნებო. ოთახში გავშალე. ოთახში ჩემი გასაკეთებელი გავაკეთე. ეხა ბარბარეს დავცემდნენ და ალაგებს საწოლს რომელშიც. რომელშიც ნახე. რამდენი ხანია ეს არ მიბანავებია, ამიტომ საერთოდ ახალდაბანილ ბავს ხო უნდა ეძინოს და დილას ვაბანავით, გავამშრალე და აღარ გავუშვი გარეთ ცოტა ხანი, რომ სულთად ყოფილიყო. და სუსუ გამშრალებული ბავში ბარბარე საწოლის ბოლოში წევს და სძინა. სანამ სუფთა არის და სანამ წავა ვერ თავის გზაზე, ხვლიკებზე და მთელ ამბებზე. სოფლიც კატაა მაინც. დედაც გოგო არის ეს, სუფთა გოგოა ჯერჯერობით სანამ ოთახიდან გავა. და იყოს ეძინოს აქ ცოტა ხანი. მაგით არ ვეძახი ბარბარეს. ცოტა ხანი გაუდგმეს ამას. სუფთა ბავშვი არის, ძალიან სუფთა გოგო არის, დედაც პატალა გოგო. წეღანი თამაშა ისა ძაღლი და ესე თავიდან ბოლომდე გადორბლილი იყო ეს. ამიტომ სხვა გზა არ იყო და კაი ხანი არც დამებანია, ამას ფეხსიმობის არაფერი არ ეტყობა წინაზე ხო. მეგონა რომ არ დავბანე, იმიტომ რომ მე რაღაცა მუცელი მომეჩვენა, რომ დიდი ჰქონდა. სავარაუდოდ კარგად ბლომად ნაჭამი იყო და იმიტომ ეხა გამოლასტული არის, არც მუცელი აქვს, არც არაფერი და ამიტომ მობანავე ჩემი ქალი. ტკბილი, გემრიელი, თბილ-თბილ და ფუმფულა. ხო და შემოვიტანე ეხლა ეს. და რატო? საუთოებელს არ მივაქცია ყურადღება. საერთოდ არ ვაქცია საუთოებელს ყურადღებას, არა მაქვს საუთოებელი. ეხლა ქედან ვეზიდები მე ქვებს. მე ხო თქვენ ამაში არის ნიჟარები, რომელიც ჯერ არ მინ. ნიჟარები მეორე ხარისხოვანია მაგამ ბავში. ცოტა მინდა რამდენიმე. ეხლა აქედან ვეზიდები აი მაგდილას ქვებს, ყველანაირ ქვებს, რომ ამოვარჩიო ყავისფერები, მე მგონი რომ მაქვს დარჩენილები და რატომაც არა თქვენთან ერთად გავაკეთებ ამ ყველაფერს. ამაში ცოტა მოზრდილი ქვები მილაგია და თქვენთან ერთად ამოვარჩიო. მაგრამ ეხლა მინდა მე პატარა ტაბურეტკა, რომელიც არაფერი აღარ აქვს მინუს აქვს. საერთოდ ყველაფერი აქვს ჩაზიდული დაბლა. ამიტომ ავიღებ აი ამ სკამს. მერხი სკამი. ივანე რო იყო პირველ კლასში რომ მივიდა, მაშინ უყიდეს პაპამ და ბაბო მერხი და ეხა ნინოს იმაში არის, რა ქვია, ფლობელობის ქვეშ. ჯერ ერთ ქვაზე მიგაყვდებ, მერე მეორე და იცა ეს ავწიო, ისე მაინცა ჩადის რომ ითონ გასწორებული. და თქვენთან ერთად ავარჩევ ქვებს, რომელითაც დავიწყებ უკვე ნახატის გაკეთებას. იმედია რომ იქნება ისინი, რა ქვია, ყავისფერები. ეხლა აქ რო დავყარო ძალიან ხმაურს გამოვიწევ, ამიტომ აი რა კაქია, გასაუთოებელი რო გაქვს ჯერ პირსაწმენდები და არ გაგიუთხოვებია. ამაზე წამოვყრი და აღარც ხმას ხმაურს არ გამოვიწევ. ქვები გარეცხილია ისე რომ პირსაწმენდ აღარ მოუნდება გარეცხვა. აი ეს ნახეთ, ავარჩევ თქვენთან ერთად. აი თქო გავსწორდე, თმა გადავიწკიპო. ეს კამი არის ახლა მაღალი, რომ აშკარად მარტო ყბა მიჩანს. არა და ქვებიც მინდათ რომ განახოთ. ეს ძირც თქვით ესე ვქნათ რა. ეს არის ძალიან დიდი, რომელიც სავარაუდოდ კი არა და არ გამოდგება. აქეთ დავალაგეთ მეცაც გამოდგება და მერე ვნახოთ. ძირითადი ყავისფერები რაც მქონდა ყველა ვიხმარე მაში. იმაზე იმ ყავისფერ თქვენ აქანაობთ, მეთქი რა ხმა ვიხმარე მაშინ. ასე რომ იმედი მაქვს ეხლა ამოვარჩევ იმ დენს, რომ იმ ერთ ყავისფერზე მეყოს
მაგრამ თუ შეკვეთა იქნება კიდე ყავისფერ გოგონაზე თავისუფლად გავაკეთებ, იმიტომ რომ გუაშით გავუშვებ ცოტა იგივე ფერებს და საერთოდ არ განსხვავდება იმ გაკეთებული ნახატისგან. ანუ სრულად ზუსტად ის ყავისფერი ქვებია ბუნებრივად თუ შეღებილი. ამიტომ მაგაზე არ დარდობ ხო. მთავარია მაქსიმალურად მივამგვანოთ იმას, რაც უნდა შემკვეთს. აი აქ მაგალითად ეხა ამოვწური, ყავისფერები აღარ არის. Ну, ცოტა ღიებით შეიძლება. მაგრამ ყავისფერები აღარ არის. ძალიან გრილი ამინდი არის. არც ხელა და ესეთ ამინჩი ხოლმე საკმაოდ ისავარ. შრობის უნარიანი. ეხა უნდა ისვექნა ლოლობიო რაღაცა და ბორში, როგორც წეღან თქვი და ნანი მევიზავ წადი შენ დახატეო და აღარ შევეკაპათე. ეგრევე გამოვიცუც. წადი შენ არა, ისა წავალმით ჯერ ლოგინებს ავალაგე, მერე ბორშს გავაკეთებ მეთქი. ესე აფერისტულად რო ეთქი რა და მერე დავხატავ მეთქი და არა, წადი შენ ლოგინები ალაგე, მე ბორშს გავაკეთებ და შენ დახატე. ასე რომ აი ეგრე გამოწამოველი. ამებს ჩავყრი. წამოვყრი მეორეს. დარე, თუ მიყურებ, დარე არის ჩემი ბიძაშვილი. დარეჯანი ქვია. თუ მიყურებ გოგო, დროზე ჩამოდი მაგრიდან და მომიტანე ქვები. ხო ამიკრიფა ბევრი და მოგქონდა ქობულეთში არიან ჩემი ბიძაშვილები და მოგქონდა სიურპრიზად და მე დაურეკე და უთხრე რომ ქვები წამომიღეთ, მან დარ ჩამომიყვანოთ მეთქი და რანაირი ხარ, რა არის ეგაო, დამცაბნე და ნახეთ ეს რა საყვარელია. ეს არის გამჭვირვალე, ხლა აქ თეთრად ჩანს და ამას როგორც კი ლაქს წავს მე, ხდება გამჭვირვალე. აულაკეთ შესაძლებელი მაქვს. ამ გოგოზე კი წავა, ხა ყავის ფერს ვაკეთებ, მაგრამ თეთრზე აღარ დადის. იმაზე წავიდა წინა თეთრი რომ გავაკეთე, მაგრამ ეხლა იმის მე კიდე ცოტა შესქელდებოდა და გადაყავს სხვა ფერში, აი მოყავის ფრო ღია ყავის ფერში და უკვე არ მაწყობს. ყავის ფერს მაშინ მახსოვს თეთრებიც ქონდა გაკეთებული, ამიტომ თეთრებსაც გავუკეთებ. ხო და მეთქი, აი მეთქი ეგ სიურპრიზად მომიტანე, მეთქი ხა ჩემი შეკვეთით ააგროვე მეთქი და თუმე ბავშვები მიგროვებენ ენ რაოდენობის ქვებს და სულ ყველა გადავყარეო. აი ესე აგროვებდნენ თურმე რა და ეხლაო ეგ ყმეო ყველაფერიო. აქ იგროვეო იმითო. სათითაო თო ლამაზი თითებითაა აგროვილი ჩემი ლამაზ გოგო. ხო და შენ თუ სიურპრიზად მაგას მიგროვებდი, მაგრამ გავიგე ხა სიურპრიზად გეტყვი რომ ძალიან ძალიან, აი რამდენი ყავის ფერია, ძალიან ძალიან ლამაზი რამე რუმეებს გაგიკეთებთ ორივეს. თქვენი ლამაზი აკრეფილი ლამაზი თითებით აკრეფილი ლამაზი ქვებით. ნახე რა ჩაბოვაყალიბე. აქ უფრო ბევრია ყავისფერი. თავისუფლად მეყოფა და სხვა შეკვეთაც თუ იქნება ყავისფერი, იმაზეც კი მეყოფა. დარი ყავისფერები ამიგროვე. დავაკლდა. ეხლა მას რა ვაგროვებ? უნდა შევფუთო აუცილებლად ცისფერი გოგონა, რომელიც დღეს უნდა უკწაიღონ. სუნი საერთოდ გავუვიდა, ერთი კვირა მაინც გარეთ მაქვს ხოლმე, გავუვიდა, ეხა გავწმინდე, გავასუფთავი თუ ანტერია ქან რაღაცა და მოკლედ უნდა შევფუთო. ვინმეა თულაშა მოვიდა ბო. აბა გავიხედოთ. ო, ხმაურიანი ხალხი მოვიდნენ. ეხლა მოვლენ და იგაგანებენ. ალა შედაბიძინა მოვიდრე. აი ნახეთ. ეხა ქარი წობა. იმდენად ფერი. ეს არის მშრალი და იმიტომ. და რა წამსაც სველი დაედება ამას, ანუ ლაკი. ჩვეულებრივი სველი იერსახით იქნება ყავისფერი. გუშინ მკითხეს, რომ რომელია შენი ფავორიტი ნახატიო მაგედან. ყველა მომწონს, ოთხივე მომწონს.
მაგრამ ალბათ იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ფერია მწვანე და ჩემი საყვარელია ყავისფერი ფერი. დომინანტად მიმაჩნია მწვანე და ყავისფერი. თუმცა ოთხივე ულამაზეს. ნახე როგორ ჰოი ამ პარტავნებავ და მიმართ. აი სა გაფხაჭნელი გა. ქვებს ვარ ჩემი. საწოლი დაალაგო? არა. რატო? საწოლი გა გასალაგებელი მიდი, შენ აალაგე. ოღონდ ბავშვი წევს აი მან და არ გააყოლო. არ დაადგე გოგო მანდარი. ჩამოვაგდე და აალაგე მიდი. სახე გაწიე. ისე საყვარლად წესს როგორ დავაგდო. აბა. ეხლა მე ამოვიყვან ჩვენ საწოლზე და კუდას დავაწვენ და ნინო საწოლზე კიდე ხიზანებს და ესე ვიტყვი მე ყოველი დღეს, რომ რატომ უნდა ისავქნა, იყოს ჩვენი რათა წვანან მეტი. და ესე ჩვენი რათ ვიცხოვროთ. აწეწილ მიწეწილ იმაში. სახლკარში. მე მგონი საკმარისად მეტი ქვავალ ავიღე. ოღონდ რა არიცი? ბევრი არ არის დიდები. მაგრამ აქ სადღაცას დიდი. ეს აქ რა მაგ ნახო. უი, აქ ამაკ თეთრები. თეთრები ჭირდება. ესენი აქ მქონია. რამდენიმე თეთრიც მინდა აუცილებლად, ცოტა დიდებს ავიღებ, იმიტომ რომ ყავისფერი დიდები არ არის. და ძალიან წნიკმაკი რო არ გამოვიდეს. ავიღებ. უი, ის უნდა მეყიდა. სამგორში წebo. დამავიწყდა. სილიკონის წebo. აკაც კი არის, ცოტა, ნუ ამას კი აქვს, მაგრამ მერე ვიყიდი თორე. ალაშა გამომეკიდება. სულ ხარ ჯავ ხოლმე და როცა სჭირდება, მერე აღმოჩნდება რომ არ არის და ესენი თავისუფლად წავა. ნიჟარები წყავისფერი. მიდი ტოვე კიდე. და ეხლა თქვენ რაზეც ხართ მიყვებულები? იმას ავიღებ. იმაში შედარებით დიდები არის. საწნელადია დიდი ქვები. ნიბა წაწინებით საქარი. და როგორც მახსოვს, მე მგონი კოპლიანი ქვებიც ახონდა წვანი. ყავისფერი. ყავისფერი აღარ ამ აქ სახში რომ შევხედო, ამიტომ სურათის მიხედვით უნდა გავაკეთო. რამდენიმე დაკოპლიო ფასად თავი. აი ესე. ყელსაბამიც არ მახსოვს როგორი ხონდა. ესე იგი მჭირდება ძალიან მე ისა. ნახვა აი ეს არის კანდულინი ვერცხლისფერი, რაც იმ თეთრზე გამოვიყენე. საკთავდო ბარბარი ამას არ შეეხოთ, იმიტომ რომ ის არის ძალიან ყავისფერი შეკვეთა მოცეს გუშინ და შეგცვალეთ თქვენ მაიონეზის ყუთში მილაგია დიდი ყავისფერი. დიდი ყავისფერი კი ეძება და სახე ცოტა დიდი მოზრდილი ხდება. უი არა. ლოდებია ჩეულებრივი. ნახე. თარი წვანი. ულამაზეს. არა, ეს ყოლა გავხსენე. ამიტომ ცოტა დიდ ქვებს ავიღებ სხვა ფერისას, აი თუნდაც ეს. და მივაშველებ საღებავს. ეს კი რა მხელა, მაგრამ ყავისფერი აქვს, მაგრამ რა მხელა. აღარეტე, ვეხლაფი და რა რაბობა.
ნინო რასაკეთებს? ფახში არის ვიცი ხო, მაგრამ რასაკეთებს? იქ თუ არ გადადის უკან, სადაც ცხვირპირი ჩაინტრიებს. ესე მოკლედ ავიღებ ცოტა მოზრდილ ქვებს და შეურევ ყავისფერ ფერს, უკვე დაწებებულს. რო იერი ჰქონდეს ყავისფერ. ნახტრელა მასი მწვანია და თავზე ფოთლები არ დაყარო ფოთლებია ეს დალაგებული სახლი არ და მეთმეტეს საწოლში თუ ვერ გამასწრებს შაბა ეს წესი მე მგონი საკმარისზე მეტიც არის რაც დარჩება და რაც ზედმეტი იქნება უკან ამოვიტან ხა ჩავალაგოთ აქ ეს ნიჟარებსაც, ამ ნიჟარებსაც ავიღებ. და უკვე შეგვიძლია დავიწყოთ გაკეთება ამეების ნახატის პირველ რიგში. ჭყიალები დავაყარე. ის როი. პირველ რიგში ახლა გამოვიტან ხერხს და დავიწყებ და ხერხვით. იმიტომ რომ ზა აღარ ჰო. ეგ როარ შემოგვიყილი. გძლაც. ყოველები როთესია მასთან. და მე დენ ქაზმები და მე მო ყოველფერი შეჭამის. ყოველფერი არა ისაც, კაი გაუშემ. აური ხამაგებსაც გამოვყრი და თან დავიწყებ. დაგემშვიდობით ამ პატარა ვიდეოთი მომავალ ნახატის ვიდეომდე.